COVID-19 კიდევ ერთი პაციენტი ემსხვერპლა 91 წლის ქალი პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში დღეს დილით გარდაიცვალა. მედიკოსების განმარტებით მას მძიმე თანხლები დაავადებებიც ჰქონდა. დღესვე გახდა ცნობილი ინფიცირების 5 და გამჯანმრთელების 11 ახალი შემთხვევის შესახებ. ლევან მორჩიაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ლევან, დღეს მთავრობის მეთაურმაც ისაუბრა ეპიდვითარებაზე. როგორია გიორგი გახარიას შეფასება? Თავრობის მეთაურმა სხდომა დღეს მე-12 გარდაცვლილ პაციენტზე საუბრით დაიწყო გიორგი გახარიამ. ამ ფაქტის გამო მწუხარება გამოთქვა და შემდეგ ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარება შეაჯამა. პრემიერ-მინისტრის თქმით ვითარება შედარებით სტაბილურია და კონტროლს ექვემდებარება, თუმცა ეს ყველაფერი დამშვიდების საფუძველს არ გვაძლევს. გარდაცვლილი 91 წლის ქალბატონია, რომელიც პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში მკურნალობდა. მას COVID-19 უკვე დამარცხებული ჰქონდა, თუმცა თანმხლები მძიმე ქრონიკული დაავადებების გამო მედიკოსებმა მისი მდგომარეობიდან ყვანა ვეღარ შეძლეს და პაციენტი დღეს დილას გარდაიცვალა. დღესაც ისევე როგორც წინა დღეებში ინფიცირებულთა რაოდენობას გამოჯანმრთელებულთა რიცხვი აჭარბებს. ეპიდ სიტუაცია კი მძიმდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. 91 წლის ქალბატონი პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში დღეს დილით გარდაიცვალა. 12 აპრილის შემდეგ ის საავადმყოფოში COVID-19 რეანიმაციულ განყოფილებაში ებრძოდა და ინფექცია დაამარცხა. თუმცა თანმხლები არაერთი მძიმე ქრონიკული დაავადების გამო ექიმებმა მისი მდგომარეობიდან გამოყვანა ვეღარ შეძლეს. Пациент корона უკვე აღარ ქონდა, მაგრამ თავისი ქრონიკული მძიმე დაავადებებით ვეღარ მოხერხდა მისი გამოჯანმრთელება და სიცოცხლის შენარჩუნება და ეს დაავადებებია არტერიული ჰიპერტენზია, მიოკარდიომის გადატანილი ინფარქტი, გულის ყველა სარქველის უკმარისობა, გულის უკმარისობით, ორმხრივი მწვავე პნევმონია, გარდაიცვალა გულის გაჩერებით. კორონავირუსის მე-12 ემსხვერპლის შესახებ ინფორმაცია დღეს მთავრობის სხდომაზე პრემიერ-მინისტრმა გაავრცელა. გიორგი გახარიამ საქართველოში არსებული ეპიდემიოლოგიური სიტუაციას განიხილა და აღნიშნა, რომ ვითარება შედარებით სტაბილურია, თუმცა ეს დამშვიდების საფუძველს არ გვაძლევს. ეს სამწუხარო ფაქტი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ყველანაირი ასე თუ ისე წარმატებული ბრძოლა ინფექციის და პანდემიის წინააღმდეგ არ ნიშნავს, რომ ჩვენ საბოლოოდ რაღაც დასკვნები უნდა გავაკეთოთ. ეს არის დიდი ხნის პროცესი და ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ეს ვირუსი ჩვენთან როგორც ჩანს დარჩება დიდხანს. დღეს გამოვლენილი COVID-19 ახალი შემთხვევებიდან ყველას ინფიცირების წყარო ცნობილია. ისინი საკარანტინო სივრციდან პირდაპირ სამკურნალო დაწესებულებებში გადაიყვანეს. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა კი სტაბილურია. ჩვენს ცენტრში რჩება უცვლელი სიტუაცია, 39 დადასტურებული პაციენტი გვყავს. ძიმე პაციენტების სტრუქტურა შეგვეცალა. ერთი კრიტიკული პაციენტი გვყავს, რომელსაც გახსენებთ მე თქვენ ყოველ დღე და შეიძლება ვთქვათ, რომ დღესაც სტაბილური სიტუაცია და მაგრამ ჯერ პროგნოზზე ვერ ვილაპარაკეთ. ძიმე პაციენტები აღარ გვყავს. გვყავს ერთი ახალი პაციენტი, რომელიც გადმოყვანილია მცხეთის ავადმყოფოდან, გადმოყვანილია დადასტურებული დიაგნოზით. მისი მდგომარეობა საყურადღებოა. ოკუპირებულ სამხრეთ ოსეთში COVID-19-ის 30, ოკუპირებულ აფხაზეთში კი 15 შემთხვევაა დაფიქსირებული. ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ იმ შეზღუდული შესაძლებლობების პირობებში, რასაც ქმნის ოკუპაცია და ჩაკეტილობა, განსაკუთრებით ცხინვალის რეგიონის მხრიდან, რომ ადგილზე დავეხმაროთ მოსახლეობას, რომ უკეთ გაუმკლავდეს ინფექციას. უკვე რამდენიმე დღეა ინფიცირების ახალი შემთხვევების რაოდენობას განკურნებულთა რიცხვი აჭარბებს. ამ დროისთვის საქართველოში დაფიქსირებული ინფიცირებულებიდან საავადმყოფოებში მკურნალობას მხოლოდ მათი 39% განაგრძობს.